მოგესალმებით, გსურს გაცნობთ, რომ საქართველოს მთავარი პროკურატურის საგამოძიებო ნაწილში დასრულდა 2011 წლის 26 მაისის მოვლენებში ივანე მერაბიშვილის მონაწილეობასთან დაკავშირებული ეპიზოდის გამოძიება და შესაბამისად ეს უკანასკნელი ცნობილია ბრალდებულად დამამძიმებელ გარემოებებში სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებისათვის. დანაშაული გათვალისწინებული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 333 მუხლის მესამე ნაწილის ბ და გ ქვეყნებით. ინკრიმინირებული ქმედება ითვალისწინებს 5 და 8 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. შევეცდებით საზოგადოებისათვის შეძლებისდაგვარად გასაგებად აღწეროთ გამოძიების შედეგად დადგენილი მნიშვნელოვანი ფაქტობრივი გარემოებები. Ამასთანავე, მეტი სიცხადისა და თვალსაჩინოებისათვის ინფორმაციის პარალელურად წარმოგიდგენთ ფოტო და ვიდეო მასალას, რომელთა მეშვეობითაც მაქსიმალური სიზუსტით აღდგენილი იქნება გამოსაკვლევ შემთხვევასთან დაკავშირებული ვითარება. გამოძიების პროცესში მოპოვებული მტკიცებულებებით უდაოდ დასტურდება, რომ 2011 წლის 26 მაისს იმდროინდელ შინაგან საქმეთა მინისტრის ივანე მერაბიშვილის უშუალო დავალებითა და ხელმძღვანელობით დაიგეგმა არასაპროტესტო აქციის დაშლის, ანუ მასში მონაწილე პირების შეკრების ადგილიდან პროპორციული ძალის გამოყენებით გაძევებისა და გაფანტვისათვის ორგანიზებული ლეგიტიმური ღონისძიება, არამედ განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების მქონე ადამიანებზე ფართომასშტაბიანი და განურჩეველი თავდასხმა. Რომლის გამოკვეთილი მიზანი იყო მათი მასობრივი დაკავება, დაშინება, დასჯა, ფიზიკური და ფსიქოლოგიური ზემოქმედების განხორციელება. Ამ დანაშაულებრივი ამოცანის შესასრულებლად პოლიციამ წინდაწინ გადაკეტა მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის, საქართველოს პარლამენტის ყოფილი შენობის, კინოთეატრ რუსთაველისა და სხვა მიმდებარე ქუჩები. Დაახლოებით 0 საათსა და 10 წუთზე პირადად ივანე მერაბიშვილის ბრძანებითა და კონტროლით პოლიციის შესახებ საქართველოს კანონის მოთხოვნათა საპირისპიროდ, კერძოდ მომიტინგეებისათვის, ტერიტორიის ნებაყოფლობით დატოვებისათვის აუცილებელი გონივრული ვადის მიცემის გარეშე, მხოლოდ ფორმალური გაფრთხილების შემდეგ საპოლიციო ქვედანაყოფებმა დაუყოვნებლივ დაიწყეს მიტინგის დაშლის ოპერაცია. წყალსატყორცნის საშუალების გამოყენებისთანავე არსებითი წინააღმდეგობის გარეშე მომიტინგეები შეეცადნენ გაქცევას. თუმცა წინასწარ შეთანხმებული ზემოაღნიშნული გეგმის შესაბამისად მათ განზრახ არ მიეცათ ტერიტორიიდან უსაფრთხოდ გასვლისა და პოლიციის მოთხოვნის შესრულების შესაძლებლობა. შესაბამისად ალყაშემორტყმულ მშვიდობიან მოქალაქეებზე ერთდროულად და ინტენსიურად რამდენიმე მიმართულებიდან განხორციელდა რეზინის ხელკეტებითა და ტყუებით აღჭურვილი პოლიციის რაზმების იერიში, როგორც ქუჩებში, ასევე შენობებში. რა დროსაც შეგნებულად გამოყენებული იქნა გაუმართლებად არათანაზომიერი და გადაჭარბებული ძალა. შედეგად გარდაიცვალა 2. მათი სიკვდილის მიზეზის დასაზუსტებლად გამოძიება გრძელდება. დასახიჩთა და ჯანმრთელობის სხვადასხვა ხარისხის დაზიანება მიიღო 300-მდე ადამიანმა. Უსაფუძვლო დაკავებული იქნა რამდენიმე ათეული პირი. გამოძიებით ასევე დადგენილია, რომ უფლებადამცველი ორგანიზაციების მკაცრი და ადეკვატური შეფასებების საპასუხოდ იმჟამინდელმა ხელისუფლებამ საერთაშორისო საზოგადოებისა და საქართველოს მოსახლეობის დეзинფორმირებისა და შეცდომაში შეყვანის მიზნით პოლიციელთა უკანონო ქმედებებზე მოახდინა მხოლოდ თვალთმაგცური რეაგირება. კერძოდ არსებული ვითარების გაუბრალოებისა და რაც მთავარია დანაშაულში ივანე მერაბიშვილისა და სხვა მაღალი თანამდებობის პირების მონაწილეობის შენიღვის მიზნით დისციპლინური წესით მოჩვენებითა დაისაჯა შინაგან საქმეთა სამინისტროს 15 თანამშრომელი, რომელთაგან არც ერთი უშუალოდ არ მონაწილეობდა მიტინგის დაშლაში. მათ შორის საყურადღებო და ხაზგასასმელია, რომ 3 მათგანი აქციამდე იყო დათხოვნილი შინაგან საქმეთა ორგანოებიდან. დასასრულს გიჩვენებ ვიდეორგოლს, რომელზეც ასახულია 26 მაისს საზოგადოებრივი წესრიგის აღდგენის მიზნით პოლიციის მარჯომიერი მოქმედების ერთ-ერთი შესაძლო გეგმის მოდელირებული ვარიანტი, რომლის განხორციელების შემთხვევაშიც თავიდან იქნებოდა აცილებული მოქალაქეებზე ძალადობისა და სახელმწიფოს კანონიერი ინტერესების დარღვევის ფაქტები. წარმოდგენილ ვიდეორგოლზე, რომელზეც მიტინგის კანონიერად დაშლის მოდელია ასახული, ნათლად ჩანს, რომ შინაგან საქმეთა იმჟამინდელ მინისტრს ივანე მერაბიშვილს, რომელიც მიტინგის დაშლის ოპერაციის საერთო ხელმძღვანელობას ახორციელებდა, იმდაგვარად უნდა განელაგებინა პოლიციური ძალები რუსთაველის გამზირის მიმდებარე ქუჩებზე, რომ პოლიციასთან პირველივე ფიზიკური კონტაქტის შემდეგ სხვადასხვა მიმართულებით განთესილ მომიტინგეებს შეძლებოდა დაუპყრობლად მრავალი გასასვლელიდან დაეტოვებინათ მიტინგის ეპიცენტრი, ხოლო პოლიციას მომიტინგეთა გამძირზე ხელმეორედ დაბრუნების თავიდან არიდების მიზნით, მხოლოდ მათი განთესვის შემდეგ უნდა გადაეკეტათ რუსთაველის გამძირის მიმდებარე ქუჩის ამოსასვლელები.